ლექსის ბლოკი და გადაცემის ნაწილში ჩვენ ვსაუბრობთ ფსორიაზზე, ესეთ რთულ და ძალიან საინტერესო დაავადებაზე. სტომარი გვინდა მოვიწიოთ. დღევანდელი ჩვენი სტომარია დერმატოლოგი ნინო ცისკარიშვილი. ნინო, მოგზანდით. გამარჯობა. მოგესალმებით. ფსორიაზი, მე ვფიქრობ, რომ ეს ერთი ის ცუდი დაავადებაა განსაკუთრებით ქალებისთვის, იმიტომ რომ არ გამოიყურება ჩვენი სხეული. ლამაზად სანამ საუბარს დავიწყებდეთ, მე ეჭვი მაგ და იმედი მაქვს, რომ შენ გაქვს მომზადებული ჩვენთვის ვიზუალურად სანახავად, როგორ გამოიყურება ფსორიაზი. თუმცა კანის გარდა არსებობს ფრჩხილის და ასევე სახსროვანი ფსორიაზი, თუმცა ჩვენ დღეს დავაკონკრეტებთ კანის ფსორიაზზე საუბრობთ. აი, ფსორიაზისთვის დამახასიათებელი ტიპური გამონაყარი. კი ბატონო, ნინო, ან ბალთისებური გამონაყარი, რომელიც ქერცლით არის დაფარული. ზოგადად ფსორიაზი ეს არის ქრონიკულად მიმდინარე მულტიფაქტორული დაავადება, ანთებითი დაავადება, რომელიც მსოფლიო მოსახლეობის დაახლოებით 4%-ში ხვდება. ცოტა. ზუსტი მიზეზი ფსორიაზის ჯერჯერობით დადგენილი არ არის, თუმცა არსებობს მთელი რიგი ფაქტორები, რომლებიც ხელს უწყობენ ამ დაავადების განვითარებას. ეს არის სტრესი ძალიან ხშირად, ასევე მედიკამენტები, ფსიქოტროპული მედიკამენტი, საგულე პრეპარატები, რომლებმაც შეიძლება პროვოცირება მოახდინონ ფსორიაზის განვითარებას. რაციონი ალკოჰოლი. ალკოჰოლმა შესაძლებელია, დიახ, უკვე ღვიძლის დაზიანება მოხდა, ამ შემთხვევაში შესაძლებელია ფსორიაზის განვითარება, თუმცა კვებითი რაიმე ფაქტორი, რომელიც ფსორიაზს იწვევს, ნამდვილად დადგენილი. თამბაქო ასევე, დიახ, ეს თამბაქოს გარეშე არის ფსორიაზის ფორმები, მაგალითად პუსტულოზური ფსორიოზი, რომელიც ზუსტად გამოწეული არის ხშირ შემთხვევაში სწორედ თამბაქოს ჭარბი მოწევის შედეგად. რამდენადაც ვიცი, ლუდიც აკრძალული აქვთ ფსორიაზით დაავადებულებს? კონკრეტულად ალკოჰოლი ზოგადად აკრძალულია, დიახ, და ზოგადად ალკოჰოლი უნდა შემცირდეს, ბუნებრივია და ამიტომ რომ ეს ღვიძლზე მოქმედებს და აქედან გამომდინარე სასურველი არ არის ჭარბი ალკოჰოლის მიღება. რა შეეხება თვითონ ფსორიაზის გამონაყარს, როგორ უნდა ამოვიცნოთ? სანამ გამონაყარზე გადავალთ, ჩვენ გვაქვს მომზადებული ვიდეო, აი ჩემს გვერდით მომზადეთ თუ შეიძლება და აი მექანიზმზე რო ორიოდე სიტყვით გითხრათ. კი ბატონო. აი როგორ ყალიბდება თვითონ ეს ფსორიაზული ბალთა და თვითონ დაავადება, რო ვისაუბროთ? ანუ გარკვეული ფაქტორების შედეგად, წეღან ვახსენე მე უკვე მედიკამენტური თქვა, ზოგჯერ ვირუსული ბაქტერიული ფაქტორი ახლა და გენეტიკური ფაქტორიც უნდა ვთქვა. აბსოლუტურად გეთანხმები, დიახ, გარკვეული ფაქტორების შედეგად იმუნური სისტემა კარგავს საკუთარი უჯრედის სწორად აღქმის უნარს, რის შედეგადაც ვითარდება უკვე გარკვეული ძვრები იმუნურ სისტემაში და იმუნური სისტემა ესხმის საკუთარ უჯრედს, რასაც საბოლოო ჯამში მოყვება თვითონ საკუთარი ნორმალური კანის ეპიდერმული უჯრედის პროლიფერაცია, ანუ უკონტროლო გამრავლება, ჭარბი გამრავლება, დიახ, ჭარბი გამრავლება ხდება უკონტროლო. ამას შედეგად ერთვება ამ პროცესში ასევე იმუნური სისტემა, უჯრედული, აი T-უჯრედული სისტემა, რომელიც გამოიმუშავებს და ასე ვთქვათ, ბიძგს აძლევს მთელი რიგი ანთებითი ნივთიერებების გამოყოფას, რასაც საბოლოო ჯამში მოყვება, უკონტროლო ფსორიაზის განვითარება. და უკონტროლოს ძალიან ხშირად იმეორებთ, ანუ არსებობს კონტროლირება დიგ ფსორიაზი. აი, კერატინოციტების პროცესი, როცა უკვე იწყება ამ კანის ზედაპირული უჯრედების გამრავლება, უკონტროლოა. ამიტომაც სამწუხაროდ ვერ ხდება ამის გაჩერება, ანუ კომპენსატორულად გამომუშავდება დიდი რაოდენობით კანის უჯრედები და ამიტომაც ვითარდება საბოლოო ჯამში ფსორიაზული ბალთა. ანუ რა არის ეს ბალთა? ეს არის უბრალოდ ჭარბი კანის ეპიდერმული უჯრედები, რომელიც დაფარული არის ვერცხლისფერი ან თეთრი ქერცლით. ეს არის ტიპიური ფსორიაზის. ანუ გამოდის, რომ ქრონიკულია ეს დაავადება და არ იმკურნება. ფსორიაზი არის ქრონიკული დაავადება, თუმცა მართვადია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ფსორიაზი მართვადი პათოლოგია. თუ კი პაციენტი მიმართავს დერმატოლოგს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად მიმართოს დერმატოლოგს და აუცილებელია, რომ პაციენტმა არ დაიწყოს თვითკურნალობა. იმიტომ რომ დღესდღეობით ფსორიაზის კურნალობის ქვაკუთხედი ჯერ კიდევ არის სტეროიდული პრეპარატები, ანუ ადგილობრივი სტეროიდული პრეპარატები. თუ კი საუბარია საშუალო ან მსუბუქ ფსორიაზზე, პირველ ეტაპზე ვიწყებს ზუსტად სტეროიდულ, ანუ კორტიკოსტეროიდების გამოყენებას და თუ კი პაციენტი თვითნებურად გამოიყენებს ძალიან ძლიერი კლასის სტეროიდს, ანუ ხდება მიჩვევა კანის და უკვე შემდგომში ეფექტი არ რეზისტენტული ხდება. დიახ, ერთი კითხვა მაქვს. ჩემს მეგობარს აქვს ფსორიაზი, უკვე წლებია ის ებრძვის ყველანაირი ხერხით, მაგრამ ერთ-ერთი მაპროვოცირებელი ხშირ შემთხვევაში არის კვების რაციონი. როგორც კი ის იწყებს ჭამას, ცხარე, მწარე, ნუ ალკოჰოლზე საუბარი არ ამაკ, მისი ფსორიაზი მომენტალურად წვავდება. როგორც კი ის დიეტაზეა და ძალიან ძალიან საფრთხეობის ესხრობ, რაღაცნაირად ლაგდება. ანუ მაინც დამოკიდებულია პირდაპირ პროპორციულად ჩვენი გამონაყარი მაინც საკვებზე, ხო? თუ ეს ერთეული შემთხვევა. გამომწვევი კვებითი ფაქტორი არ არის, როდესაც უკვე ფსორიაზი აქვს პაციენტს, იმის გამო რომ თქვენაც ახსენეთ, ცხარე, მწარე შეიცავს ჰისტამინს. ანუ
ანუ ეს ნივთიერებები ხელს უწყობენ ფსორიაზის გამწვავებას, თორე მიზეზი ნამდვილად არ არის ეს, იმიტომ რომ ფსორიაზ ქავილის ახასიათებს და ქავილის განვითარება ბუნებრივია დაკავშირებულია ჰისტამინის რეაქციებია ფსორიაზთან, ამიტომაც ცოტა დრო გრჩება და იქნება თანამედროვე მკურნალობის მეთოდებზე გვითხრათ, იმიტომ რომ საქართველოსიც ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანს ატოფებს ეს დაავადება და თუ არის ევექსი რაიმე ისეთი რაც შეუმსუბუქებს მათ ამ ტოიპს. ზოგადად ევექსის ყველა ამბულატორიულ ცენტრში ფსორიაზის მკურნალობა ხორციელდება თანამედროვე გაიდლაინების დაცვით. როგორც წაღან აღნიშნე, გააჩნია როგორი ტიპის ფსორიაზია. თუკი მსუბუქი ან საშუალო სიმძიმის ფსორიაზია, პირველ ეტაპზე ინიშნება კორტიკოსტეროიდული საშუალებები. ინიშნება, ვთქვათ, ანტიოქსიდანტები დასალევად, ანუ სისტემური თერაპიის სახით და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია დამატენიანებლების გამოყენება. იმიტომ რომ იყოს მუდმივად დამატენიანებლები. სწორი მოვლა. თავიდან ანუ სტეროიდის გამოყენების შემდეგ სწრაფად ხდება ალაგება გამონაყრის, მაგრამ რომ შევინარჩუნოთ ეს ეფექტი, ძალიან მნიშვნელოვანია რომ კანი დატენიანდეს, რემისია დიახ, ფსორიაზს აქვს ორი ფაზა, რეციდივი და რემისია. ექთნები ვართ ბიზნეს. და ეჭვი მაქვს რომ აი ნანიკოს მეგობარს მეც ვიცნობ და ჩემი მეგობარიც არის, მაგრამ ნუ მაშინ შენ ნიჩნობ მე ვისაც გულისხმობ და მაინტერესებს გადამდებია საერთოდ ფსორიაზი გადამდები დაავადება არ არის, აბსოლუტურად არანაირად გადამდები დაავადება არ არის და ეს არასწორი ინფორმაცია რომ ფსორიაზი გენეტიკური გადაცემის ალბათობა ნამდვილად არსებობს, თუმცა გადადება ესე არ ხდება. დიდია პროცენტი გენეტიკურად რომ გადავიდეს შულზე. ზუსტი მგონი არავინ არის. პროცენტული მაჩვენებელი ამისი არ არსებობს, სტატისტიკური მაჩვენებელი, თუმცა ზოგ შემთხვევაში მაგალითად წინაპარში არის სხვა ტიპის ფსორიაზი, სხვა ფორმა და მაგალითად შთამომავალში არის ფსორიაზის ფორმა იგივე, ან სხვა ტიპის ფორმით გამოვლინდეს, თუმცა აუცილებელი არ არის. ამიტომ არ უნდა შეშინდეს პაციენტი რომ თუ თქვათ მამას ან დედას აქვს ფსორიაზი, შულს რომ აუცილებლად ექნება. ეს მკურნალობის შემთხვევაში საერთოდ შეიძლება ალაგდეს რაღაც პერიოდით, თუ მაინც კანზე შეიმჩნევა ეს სიცილეები ალაგალაგ. სწორი მკურნალობის შემთხვევაში არის ხანდახან რამდენიმე წლიანი რემისიაც კი, ანუ რემისია ნიშნავს, რომ კანი გასუფთავებულია, არანაირი პრობლემა არ არის და პაციენტი აბსოლუტურად კმაყოფილია, მაგრამ თუ კი რაღაცა, იგივე თქვათ რაღაცა ფაქტორი დაემატა ეს, ან სტრესული, ან თქვათ რაღაცა მეტაბოლური სინდრომი, აუცილებლად უძილობა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც ასევე სტრესია ფაქტორად ორგანიზმისთვის და ესეც ასევე იწვევს ფსორიაზის გამწვავებას. ერთი კითხვა მაქვს, საიდან იწყება ბოდიში, აი პირველი ნიშანი სად გაძლევს ორგანიზმზე, რომ აი მოვიდა ფსორიაზი? ფსორიაზის ლოკალიზაცია არის ძალიან მრავალფეროვანი. აქვს ალბათ, მაგრამ კი ვისაუბრეთ ყველაზე გავრცელებულ ვულგარულ ფსორიაზზე, ამ შემთხვევაში საყვარელი ლოკალიზაცია არის თქვა კიდურების გამშლელი ზედაპირები, ზოგჯერ თავის თმიანი ნაწილი, მუხლის თავები, ანუ ეს არის ფრჩხილი შესაძლებელია დიახ იყოს, ასე გუნკერზე, ანუ ყველგან შეიძლება იყოს ფსორიაზი. მაგრამ ძალიან ძიმეა სახსრების და ძვალზე რაღაცული. ქავტონინო, ვიცი რომ მზის აბაზანები, კიდევ რაღაც საშუალებები ხელოვნური რაღაც სოლარიუმი, ფოტოთერაპია, მზის აბაზანები ეხება, დიახ ეს არის მკურნალობის ერთ-ერთი მეთოდი, ფოტოთერაპიის გამოყენება. გამოიყენება როგორც პუვა თერაპია, რომელიც თქვენ ახსენეთ, ასევე UVB თერაპია, ეს არის განსხვავებული ტიპის სხივები, რომელიც ძალიან ეფექტურია ფსორიაზის დროს და ასევე იძლევა რემისიის საშუალებას. რა შეეხება მზის აბაზანებს, გააჩნია როგორი ტიპის ფსორიაზია. არის სეზონური ფსორიაზი, როცა ზაფხულში მწვავდება. ამ შემთხვევაში არ არის სწორი რომ გამოიყენოთ ზოგი არის პირიქით საერთოდ არის. თუ უბრალოდ შემთხვევაში უფრო ნაკლებად შეიმჩნევა. ანუ სულ აღარ არის ზაფხულში, ანუ ხრება. ზოგ შემთხვევაში ზამთრის ფორმა თუ არის, ზამთარში მწვავდება პაციენტს. ანუ სეზონურობაც ახასიათებს, თუმცა არის ფორმა, როცა მთელი წელი არის ფსორიაზია, ანუ არ ლაგდება არავითარ შემთხვევაში. ამიტომ სანამ მზის აბაზანებს დაუნიშნავთ პაციენტს, უნდა ვკითხოთ როგორი ტიპის ფსორიაზია, უფრო ზაფხულში უმწოვდება თუ უფრო ზამთრის თვეებში. დიდი მადლობა. ძინო, ძალიან დიდი მადლობა. ბევრია საუბარი ესეთი, რა ვთქვათ, ფსორიაზის თემატიკა ამოუწურავია, არსებობს დამიზნებითი ბიოლოგიური პრეპარატების ერა, ეხა ფსორიაზშიც და ალერგოლოგიაშიც და ონკოლოგიაშიც და ყველა დარგში, ამიტომ ძალიან ბევრი კარგი პრეპარატი ხანდახან გარღვევის ტოლფასი პრეპარატები არსებობს, ბევრი ხელმისაწვდომია ჩვენთან, ბევრი არ არის. დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ და ჩვენს ვაყურებას შემდგომ ხუთშაბათამდე უნდა დავამშვიდოთ. ჩვენ კი ხვალამდე აუცილებლად უყურებთ ნიკოლოზ სულკიძის რუბრიკას პერსონა. ნახვამდის. ნახვამდის, კარგად. ოცი გოგონასგან შემდგარი პირველი ინსტრუმენტული ანსამბლი და სიმღერებით მოვლილი